je vais regarder si ça va être. Bunu bir de aktif işlemek efekt olurva iki ne var? Daha magali aktif işlemek. ესეთი ღონისძიებების განხორციელება და ესეთი მეთოდით ბრძოლის ღონისძიებების გატარება მნიშვნელოვანი იმით არის, რომ რაც შეიძლება ნაკლები რაოდენობის ფაროსანები შესვლა მოხდეს საცხოვრებელ ადგილებსა და შენობა ნაგებობებში, რომ ძირითადად ჩვენ ახლა ვებრძვით მოზამთრე ფაზას და ვიცით ყველამ, რომ გამოსაზამთრებლად ის გადაადგილდება შენობა ნაგებობებსა და საცხოვრებელ ადგილებში. ამიტომ ამ ფერომონის გამოყენებით ჩვენ მას ვიზიდავთ გამოვყავს საცხოვრებელი ადგილებიდან და კონკრეტულ ტერიტორიულ ადგილებში ხდება მათი განადგურება. მოიზიდე და გაანადგურეს ფერომონის გამოყენებით, რასაც საკმაოდ მაღალი ეფექტურობა აქვს და კარგი შედეგი.